რუბრიკის გადაღებაზე მივდივარ. ბავშვები დედა ჩემთან არის. უცებ ეს სიმპათიური ბიჭი შეხვდა. მე კი არ მივყავარ. გამეჯღუბება როგორ არ მიყავარ. მე დღეს მოვედი და აღმოვაჩინე, რომ PSP-ს ფერებში ვარ ჩაცმული. გადავიღებთ ერთ-ერთ ძალიან საინტერესო ხაზზე რუბრიკას. აი თუ კი მომენტალურად, აი არაფერში არ ერკვევი და მომენტალურად გინდა შედეგი ნახო ლიფტინგის, დატენიანების და გლუვი კანის კოდალის რესვერატროლის ხაზია. არ შეგეშალოთ, არის ვარდისფერი და არის მოიასამნისფრო ვარდისფერის ხაზი. თავის რძის ტექსტურის შრათთან არის აი მეორე დილით ვერ რომ მიხვდები. არა, წასმის დროსაც რომ მიხვდები, რომ რაღაცა სხვა რაღაცა ძალიან სასიამოვნო ხდება შენს თავს, აი ეგეთი არის. ასე რომ გვიყურეთ ყოველ შაბათს ფორმულაზე.